მოგესალმებით შემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ვაგრძელებ თემას მეორე ვარიანტისთვის, მარტის საბედისწერო მომენტები, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. მეორე ვარიანტისთვის, დღეს შემოგთავაზეთ უკვე პირველი ვარიანტი. ეს იქნება მისი გაგრძელება, მეორე ვარიანტი. მარტის საბედისრო მომენტები, დღეები, სიტუაციები, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. ეს შეიძლება იყოს სასიკეთო სიტუაცია, რისთვისაც უნდა იყოს მზად. ასევე შეიძლება იყოს ნეგატიური სიტუაცია, პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები. ვნახოთ აბა მარტის თვეში მეორე ვარიანტისთვის როგორი მომენტები იქნება თქვენთვის. აი მომენტები, რომელიც თქვენს ბედს შეცვლის რადიკალურად. აბა ვნახოთ, ღმერთმა ბედნიერებისკენ შეცვალოს თქვენი ცხოვრება. მოდით ასე ვთქვათ. და ასეთ ინფორმაციას დაველოდოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ვიქნებით განწყობილი ტაროსგან. უნდა ვიღოთ რწმენით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ესა მეორე ვარიანტისთვის, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. მარტის თვის საბედისერო მომენტები. აბა ვნახოთ. თქვენი შესაძლებლობები ჩანს აქ ძალიან კარგი, მაგრამ იცით რა არის? კი ბატონო, მაგრამ ცოტა არ იყოს ხიბლში ხართ თქვენ. იმიტომ რომ ძალიან მაღლა ფრენთ. აი ნახეთ. ძალიან მაღლა ფრენთ. შესაძლებლობები არის, მაგრამ თქვენ შესაძლებლობებს რომ ჭარბობს თქვენი სურვილი, თქვენ არ ითვალისწინებთ თქვენს შესაძლებლობებს, მაგრამ იცით რა არის? შეუთავსებლობა შესაძლებლობასა და სურვილს შორის. თქვენი სურვილი უფრო არის ძლიერი შესაძლებლობაზე მეტად. გესმით? უფრო ძლიერია. ამიტომ აქ არის საშიში მდგომარეობა. შეიძლება თქვენ გაფრინდეთ შორს, მაგრამ ნუ შესაძლებლობა არ იყოს ისეთი ფიზიკური და ცოდნაც ასევე. რასაც მოყვება თქვენი უკვე ჩიხში მოხვედრა, ჩიხში. შესაბამისად თქვენი დაფიქრება, თქვენი ფიქრები და გამოსავალის ძებნა. არის რა თქმა უნდა იქნება და არის კიდევაც გამოსავალი და ამას თქვენ თვითონ დაინახავთ. საუბრობ მარტის თვეზე, პირველ ნახევარზე ჯერჯერობით. თქვენ ამას დაინახავთ გამოსავალს, საუბარი მაქვს მარტის თვის პირველ ნახევარში. და იმყოფებით, ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ახალი რაღაცა ციკლი იწყება, ახალი პერიოდი და ძალიან საინტერესო სხვადასხვაში. აი ეს ამბავი, რაც თქვენ ასე ვთქვათ, შეგემთხვევათ, ხო? ეს იქნება ერთგვარი გამომაფხიზლებელი თქვენთვის, რომ ესე იგი შეცდომებზე დაფიქრდებით, გესმით? შეცდომებზე. და გადაფასებებს მოახდენთ, რომ აი მე რო ეხლა ეს ნაბიჯი გადავდგი, ეს არ უნდა გამეკეთებინა, მე ესე უნდა მოვქცეულიყავი, გესმით? აი ასე ეტყვით თქვენს თავს და აი ზუსტად აი ეს არის განსაცდელი, ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელიც ჩვენ გვასწავლის ნაბიჯებს, თუ როგორ გადავდგათ, როგორი სწორი ნაბიჯები გადავდგათ. აქ ჩანს უკვე თქვენი ჩაღმავება თქვენს საქციელში, თქვენს ქმედებებში, თქვენს ნალაპარაკებში, თქვენს აზრებში, საკუთარი თავის შეცნობა. გესმით? საკუთარი თავის შეცნობა და ვნახოთ აბა რა სიტუაციებს ხედავს ტარო მარტის თვის პირველ ნახევარში. როგორც აღნიშნე, ახალი ციკლი იწყება თქვენს ცხოვრებაში, რაღაც გამოღვიძების პერიოდია. აქამდე თქვენ რაღაცას ვერ ხედავდით და ეხლა თითქოს თქვენს თვალწინ რაღაც აი სლაიდებივით გადაიშლება თქვენს თვალწინ. აი თურმე ასე ყოფილა და მე კიდე როგორ ვიყავი. აი თურმე ასე ყოფილა და მე კიდე როგორი მეგონა და ნუ აი რაღაც ბევრი რამის შეცნობა იქნება მარტის თვის პირველ ნახევარში.
საბედისწერო მომენტი. საბედისწერო მომენტი. იცით, რაღაცა სიტუაცია იქნება, როცა თავს იგრძნობთ, თქვენ ძალიან დამნაშავეთ. დამნაშავეთ იგრძნობთ თავს და თქვენ თავს ეუბნებით, რომ ეს რა გავაკეთე, ეს რა ჩავიდინე, გესმით? მაგრამ ნახეთ, აქაც აქ ჩანს თქვენი ძალიან მეტად გადამეტებული თქვენი ემოციები. ყველაფერს ეშველება. თუ თქვენ აი ამ პრობლემის მნიშვნელობას დააგდებთ. მნიშვნელობის სიძლიერეს, მნიშვნელობის ხარისხს დააგდეთ. გესმით? იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ აქედან გამოხვიდეთ მშვიდობიანად. თქვენ თუ აი ამის მნიშვნელოვანებას როიტყვენ და გააუფასიურებთ და დააგდებთ თქვენს თვალში, ხო, და თქვენს გულში, მაშინ თქვენ უკვე უფრო მეტი უპირატესობა გექნებათ, რომ გაიმარჯვოთ და მშვიდობიანად გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. არ უნდა გაამუქოთ, გესმით? არ უნდა გააბუქოთ და არ უნდა გაართულოთ ეს სიტუაცია. მაგისი თქმა მინდა. აი აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ძალიან ართულებს. ძალიან. და თუ თქვენ ლაითად შეხედავთ ამ სიტუაციას, ასე ვთქვათ, გაატარებთ და არაყვებით მის გამომწვევ ვიბრაციებს, მაშინ თქვენ გელოდებათ მშვიდობიანად, აი როიტყვენ მშვიდობიან ველზე გამოსვლა. შემდეგ ვნახოთ, აბა შემდეგი დღეები. მარტის თვის მეორე ნახევარში გადავიდეთ. მარტის თვის მეორე ნახევარში. ახლა მეორე ნახევარი გვაჩვენებს ასეთ რაღაცას. თქვენ გიჭირთ ახლა აი ამ რაღაცა, ცოტა დაფიქრებული, ცოტა პესიმისტური, ცოტა შეშინებული და ცოტა შეშფოთებული მარტის თვის პირველი ნახევრიდან გამოსვლა. და კიდევ რჩებით თქვენ აი რაღაც ინერციის დონეზე, რჩებით აი ამ მარტის თვის პირველ ნახევარში. გამოდით ახლა, დრო არის უკვე გამოხვიდეთ და უფრო პერსპექტიული არის თქვენთვის მარტის თვის მეორე ნახევარი. აი ნახეთ, გამოდიხართ თქვენ წარსვლისა მარტის თვის პირველი ნახევრის აი ამ შფოთვარე რაღაცა ეპიზოდებიდან და იწყება რაღაც ახალი რაღაც უფრო კარგი რაღაცა გამონათება. აბა ვნახოთ მარტის მეორე ნახევრის აი ეს გამონათებები. აბა ვნახოთ მარტის თვის მეორე ნახევრის გამონათებები. ეხლა ნახეთ აქ რა არის. აქ გამოვიდა კოშკი. ვინც ეხლა ხშირად უყურებს ტაროს და ტაროლოგებს, იქ ალბათ გეცოდინებათ, რომ კოშკი რასაც ნიშნავს. კოშკი ეს სულაც არ არის ცუდი. კოშკი ეს არის რაღაცის დამთავრება და აი მის ადგილზე, აი ამ გასუფთავებულ ადგილზე, როცა აი ეს რაღაცა მთავრდება, ხო? აი სრულიად მთავრდება რაღაც ერთი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და მის ადგილზე იწყება, აბა ვნახოთ რა. ვნახოთ რა. თქვენ აცნობიერებთ რაღაცას. მარტისთვის მეორე ნახევარზე ვსაუბრობ. რაღაცა ხდება, რაღაც გარდამავალი პერიოდი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცას აცნობიერებთ და ისეთი ნათელი ხდება თქვენთვის, ისეთი ნათელი, ისე აცნობიერებთ ამას. აი შვიდიანი ეს არის ესეთი ციფრი. აი ნახეთ, თქვენს წინაშე არის სინათლე, ბედნიერება, რაღაც კარგი ცისარტყელა სფერებში. ოღონდაც თავარია, რომ თქვენ გაბედულობას მოუხმოთ. უფრო მეტი გაბედულობა, უფრო მეტი აქტივობა, უფრო მეტი უშიშრობა. თქვენს ხელთ არის თქვენი ბედი. აბა ვნახოთ მარტის თვის ბოლო. ბოლო დღეები, მარტის თვის ბოლო, ფაქტიურად ეს არის გამარჯვება, ეს არის წყლის მეფე, რომელიც ემოციებზე იმარჯვებს, გესმით? თქვენ იმარჯვებთ ემოციებზე. პრინციპში აქ სუ ემოციები ჩანს მართლაც. თქვენი წუხილი, თქვენი შიშები, შეშფოთება, ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცები, წარსულზე ფიქრი, ხო და აი მარტის თვის ბოლო რიცხვები არის თქვენი გამარჯვება თქვენს თავზე და არა მარტო თქვენს თავზე, ყველაფერზე, თქვენი ემოციებით, თქვენი საქციელით, თქვენი ცოდნით, თქვენი მიდგომებით თქვენ იმარჯვებთ ყველაფერზე. და ზოგადად ნახოთ ახლა როგორი იქნება მარტის თვე თქვენთვის, რამდენად საბედისწერო იქნება მარტის თვე თქვენთვის. მარტის თვეში მოხდება, იცით რა, რომ თქვენ განთავისუფდებით რაღაცა ტვირთისგან, იცით? რაღაცა ტვირთისგან, რომელიც აი აქამდე, რომელიც ქანს გაძრობდათ, ქანს, მიმართულებას გაძლევდათ, არ ვიცი ეს რა ტვირთია, შეიძლება
სამსახურში, შეიძლება პირად ურთიერთობაში, შეიძლება ოჯახში. მოკლედ, სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც თქვენით მანიპულირებდა, რომელიც იყო თქვენზე ტვირთი. თქვენ ამ ტვირთს იშორებთ და აი ამ ტვირთის გარეშე როგორი გრძნობთ თავს, აბა ნახოთ. როგორი გრძნობთ თავს და მე მგონი ხედავთ თქვენ ლაღად, თავისუფლად, გესმით? თავისუფლად. თქვენ ეხლაღა იგრძნობთ, რამდენად კარგია თავისუფლება. თავისუფლება. აბა ნახოთ შემდეგ მარტისთვის გადასახედიდან რამდენად მნიშვნელოვანია ეს თვე თქვენს ცხოვრებაში. აბა ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი. ეს თვე, მარტის თვე, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი შემდგომი აი თვეებისთვის. შემდეგ წლის, შემდეგ თვეებთან მიმართებაში მარტის თვე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც დასაწყისი რაღაცა კარგის, რაღაცა ბედნიერების, რაღაცა სიუხვის, არა მარტო პირად ურთიერთობაში, არამედ ფინანსურად, უფრო ფინანსურად. აი რაღაც ფინანსური მოზიდვა, რაღაც უზრუნველი ცხოვრება, ну რაღაც კარგი არის, გესმით? რაღაცა კარგი მოდის თქვენს ცხოვრებაში და მარტის თვეში ეყრება ამას ყველაფერს საფუძველი. შემდეგ ნახოთ, აბა რამდენ ერთი შეკითხვა მინდა კიდევ. ესე იგი, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ? ხო, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ? ნახოთ, აბა გამოცდილების მიღება, საუკეთესო გამოცდილებას ღებულობთ თქვენ აი ამ კონკრეტულად მარტის თვეში. თქვენ როგორც მეამბოხე ადამიანი თავს ითავისუფლებთ რაღაცა ტვირთისგან და ეს მოხდება კონკრეტულად აი ამ მარტის თვეში. აბა თქვენს პირად ურთიერთობას როგორ ხედავს მარტის თვეში ოშო ზენტარო? როგორ ხედავს პირად ურთიერთობაში ხდება რაღაც დალაგება სიტუაციის, თქვენი სულის განკურნება, ანუ იცით, რასთან არის დაკავშირებული, განთავისუფლება ხდება რაღაცა სანერვიულოსგან, იცით, და ამავე დროს თქვენი ემოციებიც ინკურნება. შემდეგ ნახოთ ფინანსური მიმართულებით მარტის თვე, ნახოთ რა როგორია. მარტის თვეში თქვენ ფინანსური მიმართულებით მოგიწევთ ბრძოლა. ეს არის რუბლების რაინდი და რაღაც დამკვიდრება ხდება ფინანსურ საკითხებში, თუ სამსახურში, თუ კარიერაში, რაღაცა თქვენი ადგილის დამკვიდრებაზე იბრძვით, იცით? რაღაცა შეიძლება თქვენი აზრის გატანა გინდათ, გაყვანა გინდათ, რაღაცა კრეატიული აზრის დამტკიცება, ანდა სამსახურის გადარჩენა, მოკლედ რაღაცა ფინანსურ საკითხებზე ბრძოლა ჩანს თქვენი ხრიდან. და ეს ყველაფერი მარტისთვის ბოლოს როგორ გამოიყურება, აბა როგორ მოწესრიგდება აი ასეთნაირად, ოღონდ ძალიან მორალურობა ჩანს აქ თქვენი და არ გინდათ ეს ზედმეტი მორალურობა და აი ამ ჩარჩოებიდან უნდა გამოხვიდეთ, იმიტომ რომ გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა წესრიგი და მორალურობა. კი ბატონო, აქ ჩანხართ თქვენ როგორც პატიოსანი ადამიანი და თქვენ ასეთიც რომ არიყოთ, აი ეს არ იქნებოდა ბრძოლა თქვენი ფინანსური გადარჩენისთვის. და მარტის ბოლო, აი ბოლოს და ბოლოს გამოვიდა აი ასეთი რაღაცა დასაწყისი, რაღაცის დასაწყისი, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი დამშვიდება ჩანს თქვენი, ჰარმონიზაცია ჩანს თქვენი, დაწონასწორებულობა ჩანს და სამყაროს თანადგომა, რაც ძალიან გვჭირდება ყოველ ჩვენთაგანს. სამყაროს თანადგომა. თქვენ ჩანხართ აქ სამყაროსთან დაახლოვებული და ეს ძალიან კარგია. ღმერთს მადლობა უნდა ვუთხრათ ყოველი ცენტისთვის, ყოველი ერთი ლარისთვის, რაც მადლი გადმოდის, ყოველი სიკეთისთვის, ყოველი მადლობისთვის. ღმერთს მადლობა უნდა ვუთხრათ, სამყაროს მადლობა უნდა ვუთხრათ და სამყარო აი ამ მადლობას, ხო, ჩვენ ორმაგად დაგვიბრუნებს, გესმით? მადლიერების გამოხატვა სამყაროს ძალიან მოსწონს ჩვენგან, ეს დანახვა. და ამიტომ თქვენც აი აქ ჩანხართ ადამიანი, რომელიც მადლიერებას გამოხატავს სამყაროს მიმართ.
სამყაროს მიმართ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი და შეინახოთ. აქ არის კიდევ რამდენიმე ძალიან ისეთი კარგი არკანი, რომლითაც შემიძლია შევადგინო პროგრამა მეორე ვარიანტისთვის. ეხლავე აი მეორე ვარიანტისთვის ეს არის ძალიან კარგი. ხო, აი ეს 4 არკანი შეგიძლიათ ეს 4 არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღმავდეთ თითოეულ არკანს და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში. რას როგორც აღიქვამთ თქვენ თითოეულ არკანზე გამოსახულ აი ამ ნახატებს. ეს არის ერთგვარი პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი, დღეს თქვენთვის გავშალე ტარო, ოშო ძენ ტარო ორ ვარიანტად. დღის პირველ ნახევარში პირველი ვარიანტისთვის იყო და ეხლა კი მეორე ვარიანტისთვის. იმედია მოგეწონათ ინფორმაცია, მე მაგათად კმაყოფილი ვარ, ნორმალური კარგი ინფორმაცია იყო, ყველაფერი კარგად იქნება მარტის თვეში. მეორე ვარიანტისთვის ცოტა მღელვარე ჩანს მარტის თვე, მაგრამ ბოლოს უკვე ხვდება ეს მეორე ვარიანტი, რომ რაღაცა უნდა შეცვალოს და ის ცვლის კიდევაც და სამყაროსთან ახლოს დგება, რაც ძალიან დაგეხმარებათ. აი ესეთი იყო ჩვენი საჯარო გაშლა ოშო ძენ ტაროსგან. მარტის საბედისწერო მომენტები, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს აუცილებელია, ეს მადლიერება ტაროს მიმართ ჩემთვისაც და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატების და სიკეთის მომტანი ყოფილიყოს მარტის თვე თქვენთვის ყველასთვის. მშვიდობა ჰქონოდეს. მომავალ შეხვედრამდე.